მართალია სიტყვა ეთიკა პირველად ნახმარი იქნა არისტოტელეს მიერ, მაგრამ ეთიკურ საკითხებზე მსჯელობა ბერძნულ ფილოსოფიაში არისტოტელემდეც გვხვდება. ამ პრობლემაზე მსჯელობდა თავის დიალოგებში არისტოტელეს მოსწავლე, მასწავლებელი პლატონი. ხოლო სოკრატე, რომელიც პლატონის მასწავლებელი გახლდათ, იყო პირველი ბერძენი ფილოსოფოსი, რომელიც საგანგებო ყურადღებას აქცევდა და ძალიან დიდ ყურადღებას აქცევდა ზნეობრივ საკითხებს. სოკრატეს ნაზრევის ეს მხარე შეუმჩნეველი და შეუფასებელი არ დარჩენილა და ციცერონი ესე ამბობდა, რომ სოკრატეო პირველი იყო, რომელმაცო ფილოსოფიაო ზეციდან ჩამოიყვანაო, იგიო მანო ქალაქებში დაამკვიდრაო, სახლებში შეიყვანაო და აიძულიაო, აიძულაო ეკლიაო ცხოვრების, ნეობრის, სიკეთის და ბოროტების საკითხებიო. საერთოდ ძნელია იმის თქმა, ძნელი სათქმელია, რომ სოკრატეს შესახებ ჩვენი ცოდნიდან რა არის რეალობა და რა არის მითი, ლეგენდა. რა კი სოკრატეს ნააზრევს თავად ავტორისეული ხელნაწერის სახით ჩვენამდე არ მოუღწევია. ამჟამად ჭირს იმის დადგენა სოკრატეს სახელით ჩვენამდე მოღწეულ იდეათა და მსჯელობათაგან, რომელია უშუალოდ სოკრატეს ნააზრევი და რომელი მიწერილი მისივე საკმაოდ ნიჭიერი მოწაფეებისა თუ მიმდევრების მიერ. ერთი კი არის ნამდვილად ცხადი, რომ სოკრატემ აი თავისი ცხოვრების მაგალითით მისცა ახალ სამყაროს, რომელიც თლიანად ადამიანის სულიერ ღირებულებაზე იყო საფუძველი მაგალითი. და ეს იყო ადამიანის სულში შეღწევა, სულისთვის ზრუნვა. და სწორედ აი ამას თავად სოკრატე აკეთებდა თავისი დიალოგებით, თავისი ზნეობრივებით, თავისი დიალოგებით, თავისი შეგონებებით, თავისი ზნეობრივი შეგონებებით. და სოკრატე გახლდათ არამხოლოდ თავისი ერთ-ერთი უდიდესი, თავისი დროის ერთ-ერთი უდიდესი მოაზროვნე, არამედ სოკრატე იყო თავისი დროის ერთ-ერთი სანიმუშო მოქალაქე. იგი იყო ზნეობრივად სრულყოფილი პიროვნება. მისი სიტყვა და ცხოვრების წესი არასოდეს არ სცილდებოდა ერთმანეთს და სწორედ ეს განაპირობებდა სოკრატეს პიროვნების რაღაც განსაკუთრებულ მომხიბლაობას. მისმა მოსწავლეებმა, პლატონმა და ქსენოფონტემ, დაგვიტოვეს სოკრატეს როგორც იდეალური მასწავლებლის, იდეალური აღმზრდელის სახით, აღმზრდელისა, რომელიც ყველაფერს აკეთებს, რომ თავის ახსაზრდელებში, თავის სათანამოსაუბრეებში, აი სწორედ ეს ზნეობრივი, ეს ეთიკური ღირებულებები ჩათესოს და ჩანერგოს. და აი რატომ დავუთმე მე და რა ისეთი დრო სოკრატესეს საუბარს, რომ თანამედროვე პედაგოგიური აზროვნება ხალხთა უშუალოდ არის დაკავშირებული სოკრატეს სახელთან. დღეს თანამედროვე პედაგოგიკაში ძალიან ხშირად იხმარება ხოლმე ესეთი სახელი, სოკრატისეული მეთოდი. ფართოდ არის გამოყენებული. ეს არის საკმაოდ ინტერაქტიული მეთოდი, დიალოგური მეთოდი. სწორედ მისი დანერგვა სოკრატეს მიეწერება. სწორედ სოკრატე იყო, რომელიც არ ქადაგებდა. ის ამა თუ იმ თემაზე, სოკრატე არ იყო მქადაგებელი, სენტენციებს არ უკითხავდა თავის მოსწავლეებს. ის ამა თუ იმ თემაზე დიალოგში იწევდა თავის მოსწავლეებს და ამ გზით თვითონ კი არეუბნებოდა რა იყო ჭეშმარიტება. აი ამ გზის, დიალოგის გზით მიყავდა მოსწავლეები ჭეშმარიტების შემეცნებამდე. და ამ დიალოგებში სოკრატე, რომელიც თავისი განათლებითა და ინტელექტით ბევრად უფრო მაღლა იდგა თავის მოწაფეებზე, არასოდეს არ ამშავნებდა სოკრატე ამ ურთიერთობებში მის უპირატესობას და განიხილავდა მათ როგორც თავის მოსაუბრეებს, განიხილავდა როგორც ინტელექტუალურ პარტნიორებს. აი ეს იყო თუნდაც საოცარი ეთიკური მაგალითი სოკრატესა თავისი თანამოსაუბრეების მიმართ და ჩვენს საოცარ ეთიკურ მაგალითს გვანახებს, რომ იგი არ უყურებს ზემოდან თავის თანამოსაუბრეს, თავის მოწაფეს, თავის ოპონენტს, მიუხედავად იმისა, რომ ბევრად უფრო მაღლა დგას მასზე, როგორც ინტელექტუალურად, ასევე ზნეობრივად. ჩვენ ვიცით, რომ თანამედროვე პედაგოგიური აზროვნების
ძირითადად არის ორი ორიენტირი. თანამედროვე პედაგოგიური აზროვნება, დღევანდელი ჩვენი სკოლა, დღევანდელი ჩვენი განათლება ორიენტირებულია პიროვნებაზე, ანუ ორიენტირებულია მოსწავლეზე და ორიენტირებულია შედეგზე. ანუ ეს არის აი საფუძველი ჩვენი განათლებისა დღევანდელი. შედეგზე ორიენტაცია და ორიენტაცია თითოეულ მოსწავლეზე, მათ ინტერესებზე, მათ შესაძლებლობებზე, მათ მოთხოვნილებებზე. სწორედ თანამედროვე პედაგოგიური აზროვნების ეს ორივე ორიენტირი, ორიენტაცია პიროვნებაზე და ორიენტაცია შედეგზე, აი ამისი აი ამ ორიენტაციის საერთო მეთოდოლოგია უდევს საფუძვლად, აი ამ ორივე ორიენტაციას. და ესეც შეიძლება სოკრატეს სახელს დაუკავშირდეს. ეს საფუძველი არის კონკრეტული მაგალითებიდან განზოგადოებული დასკვნის გამოტანის უნარის გამომუშავება. იმიტომ კი არ მოჰყავთ მოსწავლეებთან მაგალითები და იმიტომ კი არ მოჰყავდა სოკრატეს, რომ ეს თვითმიზანია მაგალითები, რომ ეს თვითმიზანი და ეს მაგალითები მოსწავლემ უნდა დაიმახსოვროს როგორც კონკრეტული შემთხვევები. როგორი საინტერესო წარ უნდა ჩანდეს ისინი. არამედ იმისთვის არის საჭირო აი ამ მოსწავლებთან მუდმივად მაგალითების მოყვანა, რომ მოსწავლემ თავის გონებაში შეადაროს ეს მაგალითები ერთმანეთს. იპოვნოს ის საერთო, რაც ყველა მათგანს ახასიათებს და გააკეთოს შესაბამისი დასკვნები. ეს თითქოს და საკმაოდ ადვილი სააზროვნო პროცესი სინამდვილეში კაცობრიობის ერთ-ერთი ყველაზე დიდი მონაპოვარია და ამ მონაპოვარის ავტორი გვინდა თუ არ გვინდა სოკრატეა. ვერც ერთი სხვა მეთოდით ადამიანი ვერ შეძლებს სამყაროს შემეცნებას. მან შეიძლება გონებამახვილური ინტელექტუალური ამოცანების შექმნას, შეიძლება გაიზეპიროს ფაქტები და ფრაზები, მაგრამ ვერასდროს ვერ გადაწყვეტს მისი გარემომცველი სამყაროსა და სოციუმის მიერ წამოჭრილ ვერც ერთ ამოცანს. მართსადამე როგორ უნდა მივაღწიოთ და როგორ არის ჩვენ უკეთესი რომ ჩვენ მივაღწიოთ ჩვენ მოსწავლეებში ზნეობრივი ღირებულებების ჩამოყალიბებას ისევ და ისევ დიალოგის გზით, ისევ და ისევ თავად მივიყვავოთ რომ მოსწავლე სწორ აზრამდე, თავად განსაჯოს, თავად მიხვდეს თუ რა არის სწორი საქციელი. თანამედროვე პედაგოგიური აზროვნების და თანამედროვე პედაგოგის მესაძირკვლედ, წინამორბედად სოკრატე კიდევ ერთი მიზეზის გამო ითვლება. ის არამარტო ინტელექტუალურად ცდიდა თავის მოსწავლეებს, არამედ აყალიბებდა მათ ზნეობას მკაცრი კრიტერიუმების მიხედვით. და ამასაც აკეთებდა არა დამოწყვრის ფორმით, არამედ პირადი მაგალითით. პრაქტიკული საქმიანობით, რომელშიც ყოველთვის ჩართული ყავდა თავისი მოსწავლეები. ეს გზა სამოქალაქო ღირებულებათა ათვისებისა და სამოქალაქო ცნობიერების გამომუშავებაზე იყო აგებული. იგი მოქმედებდა როგორც მეგობარი და პარტნიორი. იგი მოქმედებდა როგორც გულშემატკივარი და არა როგორც ოპონენტი. მართსადამე სოკრატე იყო ადამიანი, რომელიც ზრდიდა თავის მოსწავლეებს, თავის პარტნიორებს, როგორც უწოდებდა, როგორც ინტელექტუალურად, ასევე ზნეობრივად. არა დამოწყვრის, არამედ თანამშრომლობის, პარტნიორობის, დიალოგის ფორმით, დიალოგის გზით. და საერთოდ ეთიკურ პრობლემებზე მსჯელობა მხოლოდ ძველ ბერძნებთან როდი გვხვდება. ხოლო სოკრატესთან არ ხვდება ეს, უბრალოდ ჩვენ სოკრატეს დავუთმეთ დიდი დრო. უფრო ადრე ეთიკური მოძღვრების ხასიათი ჰქონდა ძველ ჩინელ ბერძენთა ფილოსოფიურ ნააზრებსაც და მაგალითად ლაოცი და კონფუცი. საბოლოოდ, აი ლაოცისა და კონფუცია ძალიან დიდ ეთიკური მოძღვრებებს და ეთიკურ ფილოსოფიურ ნააზრებს ხვდებით. საბოლოოდ ყველაზე უფრო ღრმად და თანამიმდევრულად შესწავლილი ეთიკური ფილოსოფიური მხარე აღმოჩნდა და სრულიად ბუნებრივია, რომ ეთიკა ეს არის ფილოსოფიის საბოლოოდ შემდეგ ეთიკა ჩამოყალიბდა როგორც ფილოსოფიის ერთ-ერთ დისციპლინად.
ეთიკა, როგორც სამეცნიერო დისციპლინა, ადამიანთა ქცევის ნორმებს სწავლობს. ის უფრო აღწერითი და გამოყენებითი მეცნიერებაა ეთიკა, ვიდრე თეორიული. მაგრამ აქვე უნდა ითქვას, რომ ფილოსოფია აღარ არის ერთადერთი მეცნიერება, რომლის შემადგენელ დისციპლინთა ჩამონათვალში ეთიკაც მოიაზრება. არსებობს ეთიკა როგორც თეოლოგიური დისციპლინა, არსებობს ეთიკა როგორც პედაგოგიური დისციპლინა, არსებობს ეთიკა როგორც სამედიცინო სფეროს დისციპლინა. მოდით ვნახოთ ახლა ჩვენი ინტერესის სფეროს ყველაზე უფრო წარმოადგენს ეთიკის როგორც პედაგოგიური პროცესის, პედაგოგიური დისციპლინის ჩამოყალიბება როგორ მოხდა, როდის შეიჭრა ეთიკა პედაგოგიკაში.